გაქრა თუ არა მტკიცებულებები ციხეებიდან, საშუალახსრულების დაწესებულებებიდან სერვერია წაღებული. საუბარია წერილობით დოკუმენტაციასა და სათვალთვალო კამერებით გადაღებულ ვიდეო მასალებზე, რომლებიც კონკრეტულ პატიმრებთან დაკავშირებით მნიშვნელოვან ინფორმაციას შეიცავდა. საშუალახსრულების მინისტრის მრჩეველი ყოფილი მაღალჩინოსნების პასუხისმგებლობაზე საუბრობს. უწყებაში უკვე გაჩნდა ეჭვი, რომ არქივი ხელისუფლების შეცვლის შემდეგ სისტემიდან შეგნებულად გაიტანეს. ნოდარ ჩაჩუა მუშაობს თემაზე, რომელმაც ცოტა ხნის წინ ბრიუსელში გლდანის ციხის ყოფილი თანამშრომელი ლადო ბედუკაძე ჩაწერა. გლდანის საპყრობილე ერთ-ერთია, საიდანაც სერვერი გაქრა. ნოდარ, ეთერში ხარ. დიახტამთა საერთო ჯამში საუბარია რამდენიმე 1000 სათვალთვალო ვიდეო კამერის მიერ გადაღებულ არქივთან და ვიდეო მასალასთან დაკავშირებით, ასევე იმ საარქივო დოკუმენტაციასთან და ჟურნალებთან დაკავშირებით, რომლის მიხედვითაც აღირიცხებოდა პენიტენციალურ სისტემაში პატიმრის შესვლისა და გასვლის თაობაზე ინფორმაცია და კონკრეტული დრო, ასევე კონკრეტული გარდაცვლილი პატიმრის გარდაცვალების ოფიციალური მიზეზი და პენიტენციალური სისტემის დატოვების ოფიციალური მიზეზი. როგორც შენ თამთა წეგან უკვე ახსენე, ეს ვიდეო მასალების სერვერი გამქრალია. როგორც მერვე საპყრობილის ყოფილი თანამშრომელი ვლადიმერ ბედუკაძე ამბობს, ეს ვიდეო მასალა, ეს არქივი გაქრა და სერვერები გაქრა მას შემდეგ, რაც ცნობილი პატიმრების შესახებ არაადამიანური მოქცევასთან დაკავშირებული ვიდეო მასალა გახდა საზოგადოებისთვის ცნობილი. როგორც ვლადიმერ ბედუკაძე ვარაუდობს, იგი გიორგი ტუღუშის მინისტრობის პერიოდშია გატანილი სასჯელახსრულების სისტემიდან. მე მაქვს ინფორმაცია, რომ სერვერი სადაც ინახებოდა საკმაოდ მნიშვნელოვანი ინფორმაცია, გატანილი არის ფაქტობრივად კადრების გამოაშკარავებიდან რამოდენიმე დღეში, ანუ იმ პერიოდში, როდესაც ბატონი ტუღუში დაინიშნა სასჯელახსრულების მინისტრად. ახალი მთლიანი მასალა, მთლიანი ვიდეო არქივი ფაქტობრივად გახსნის დღიდან მეორე საპყრობილის სისტემის მიერ გადაადგილება და ძალიან ბევრი კამერაყენია ვიდეოთვალი. 500 ვიდეო თვალი არის, რომელიც არის იწერება და ფიქსირდებოდა ყველაფერი ახლა თუ ეს ფიქსებულები დღეს აღარ არსებობს და ვერ მივაკვირდი ეს არის ვინმე გამოდიოდა და ძალიან გაჭირდება ფიქსებულების სასჯელახსრულების სამინისტროში სერვერისა და საარქივო დოკუმენტაციის გაქრობის შესახებ ინფორმაცია ჟურნალისტებს სასჯელახსრულების მინისტრის მრჩეველმა ლალი მაროშკინამ მიაწოდა. როგორც იგი აცხადებს, გამქრალია როგორც სერვერი, ასევე სხვა საარქივო დოკუმენტაცია, რომელსაც ძალიან ბევრ კითხვაზე პასუხის გაცემა შეეძლო და ძალიან გამოადგებოდა, ასე ვთქვათ, საგამოძიებო უწყებებს. როგორც ლალი მაროშკინა აცხადებს, ამ სერვერებისა და საარქივო დოკუმენტაციის დაკარგვის გამო კონკრეტული თანამდებობის პირებთან დაკავშირებით, ყოფილ თანამდებობის პირებთან დაკავშირებით სისხლის სამართლებრივი პასუხისგებაში მიცემა და დევნა უნდა დაიწყოს. ამაზე დიდი ხანია მიდის საუბარი, არქივი განადგურებულია, ხო და განადგურდა კალმახელიძის დროს და მე ვფიქრობ, რომ შეკითხვები უნდა დაისვას, ხო, საწაიყო ამ ქალბატონმა არქივი და მე ვფიქრობ, პასუხი უნდა აგოს იმასთან მიმართებაში, თუ მისი ბრძანებით გაკეთა და ის იყო მაშინ მინისტრი, ცხადია მისი ხელუურები ამ ყველაფერს. საინტერესოა ფაქტი, როდესაც ვერ ვპოულობთ სერვერს და ვერ ვპოულობთ არქივებს ციხეებში, ხო? ფაქტია, რომ ეს ყველაფერი იყო. ამ საკითხთან დაკავშირებით ჩვენ ვაგრძელებთ მუშაობას და ზუსტად 3 საათში მთავარ საინფორმაციო გამოშვებაში უფრო ცლად შემოგთავაზებთ სასჯელახსრულების სამინისტროდან გამქრალი სერვერებისა და საარქივო დოკუმენტაციის შესახებ. ციხეებიდან გამქრალი ვიდეო მასალები. ნოდარ ჩაჩუა მუშაობს თემაზე.